გამარჯობა ჩემო კარგებო, მინდა მოკლე ვიდეო ჩაგიწეროთ ნერგების დარგვაზე, ვინაიდან მოდის სეზონი აი ამ ულამაზესი ადგილიდან. ვალოდიას კოტეჯებში ვარ ისევ ტურისტებთან ერთად. და მინდა გითხრათ აი ვადები, როდის ვიწყებთ ნერგების დარგვას. ნერგის დარგვას ვიწყებთ მაშინ, როდესაც ფოთოლცვენამ უკვე გაიარა. ჩამოიყარა ფოთლები ბუნებრივად. ეხანუ 1-2 ფოთოლი თუ აქვს დარჩენილი, ეს არაფერს ნიშნავს. მთავარია ფოთოლცვენა იყოს გავლილი, იმიტომ რომ ფოთოლცვენა არის ხის ცხოვრებაში, სიცოცხლეში ერთ-ერთი უმთავრესი ეტაპი, როდესაც ფოთლებიდან შაქრების და საკვები ნივთიერებების გადადინება ხდება ღეროში და ფესვებში და აი ამ მარაგზე არის დამოკიდებული თუ როგორ გაივლის ადაპტაციას თქვენი ნერგი. რადონეზე სწრაფად განავითარებს ფესვს, ექნება თუ არა ამის ძალა და საკვები ნივთიერებები და შეეგუება თუ არა შემდეგ იმ სიცხეებს, რომელიც დაუდგება მაისის შემდეგ, ხო? ვადებს რაც შეეხება, ნუ ელოდებით მანდამაინც გაზაფხულს, გაზაფხულზე დარგული ნერგები ყველაზე უფრო ნაკლებად არიან ამტანები შემდეგ სიცხის, იმიტომ რომ ხა წარმოიდგინეთ თქვენ დარგვის მომენტიდან, როცა აი მაგალითად ნოემბერში ჩამოცვიდა ფოთლები და ნოემბერში იწყება ნერგების გადარგვის სეზონი. სხვათა შორის ეს ეხება დახურულ ფესვიან ნერგებსაც, რომელსაც ქოთნებში წყიდიან და თუნდაც პარკებში. რაც არ უნდა იყოს, ფესვი მაინც ისტრესება, თუნდაც მიწიანად გადაიტანოთ აწევის დროს, მოძრაობის დროს, მიკრობუსუსები ფესვებს წყდება და ძალიან ისტრესება ამ დროს მცენარე და იმის მაგივრად, რომ შაქრების გადმოდინება დაიწყოს ამ ფესვებში რაღაც მარაგი, მიდის იმ ფესვების რეგენერაციაზე მუშაობა მაინც. ანუ იგივე საკეთებს ფაქტიურად, შეიძლება ნაკლები დატვირთვით, რასაც ჩვეულებრივად ღია ფესვით გადარგული ხე, რატომღაც დიდი სხვაობა მე არ მინახია იმ ხეებს შორის, რომლებიც მიწით გადასულა და რომლებიც მიწის გარეშე. ნოემბერში რატომ ჯობია ამის გაკეთება, თუნდაც დეკემბერში? ნებისმიერ დროს, თუნდაც ზამთრის ნებისმიერ თვეს, თუ არ არის მიწა გაყინული რა. პლუს 2-3-5 გრადუსზე უკვე ფესვები მუშაობს, ნიადაგის ტემპერატურა როცა არის პლუს 5 გრადუსი დაახლოებით, ფესვები მუშაობს უკვე განვითარებაზე, ზრდაზე და მიდის მთელი გაზაფხული და სიცხეების დაწყებამდე ფესვების რეგენერაცია მცენარის. წარმოგიდგენთ რა ამხელად რო აქვს ფესვთა სისტემის ჩამოსაყალიბებლად, როცა თქვენ უკვე ნოემბრიდან დარგეთ, ხო? ნოემბერი, დეკემბერი, იანვარი, თებერვალი, მარტი, აპრილი მე-6 თვე და მაისი მე-7 თვე. 7 თვე აქვს, სანამ ივნისის სიცხეები დაიწყება და რა თქმა უნდა, ამ 7 თვეში მცენარე ფაქტიურად თავისი ფესვების, პირვანდელი ფესვების, რაც გადარგვამდე ქონდა, 40%-ს იღდგენს და მზად არის უკვე შეეჭიდოს იმ გვალვებს და კაჩოს ნიადაგიდან პირველ რიგში წყალი, იმიტომ რომ წყალი ჭირდება ყველაზე მეტად ამ დროს. ესე იგი, ვადები არის ნოემბრიდან აპრილამდე რეგიონის მიხედვით, მაგრამ უფრო რეკომენდაციას გაძლევთ, რომ გააკეთოთ ეს ნოემბერში. ასევე უკვე ჩავწერი ამაზე ვიდეო და უყურეთ, ჩვენ 2-3 ვიდეო გვაქვს ნერგებზე. არ გირჩევთ მიწიანად ნერგების ყიდვას, ფესვი მაინც უნდა გააშიშვლოთ, გადაჭრათ და ნახოთ, რგავთ ჯამრთელ ფესვიან ხეს თუ დაავადებულ ფესვიან ხეს. კი, მესმის, რომ კარგი შეიძლება მენერგე იყოს, ასეთი რაღაცეები არ გაეპაროს, მაგრამ არ არის და არავინ დაზღვეული. ამიტომ თქვენ ჯობია იცოდეთ, რას რგავთ. ფესვი გადაჭრათ, ნახოთ ჭრილზე არის თუ არა დაავადებული, აქვს თუ არა რაიმე დეფექტი ფესვებს და ამის შემდეგ დარგოთ. ამიტომ მე არა ვარ მომხრე მიწიანი ნერგების დარგვის, ნუ რაღაც ხერ თუ დიდ ხეს არ შეეხება ეს. ნუ მიეძალებით მანდამაინც 3 და 4 წლის ნერგებს, დიცხოვობას ისინი არ მოგცემენ, მაგათ უფრო დიდი ხანი ჭირდება შემდეგ ადაპტაციისთვის. 1-წლიანი და 2-წლიანი ნერგები იხმართ რა. სულ ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა. დაელოდეთ ფოთოლცვენას და დაიწყეთ რგვა ნერგების. აბა, კარგად იყავით.